არსული შენ არაფერს გერჩი, შენ ერჩი და იმიტომაც ხარ მაგ მდგომარეობაში. შენ ეხლა განიცდი არსებობა? სიცოცხლეს განიცდი? ამ მომენტის გარდა სხვა მომენტი არ არის. მოვლენებია სხვადასხვა ამ მომენტში. როცა აზრი არ არის, ფიქრი არ არის, ხილვა არ არის, სახელი არ არის, სახეც არ არის, არაფერი იხილება. სიტყვა არ არის, ამაგის შესაბამისი ვიზუალიც არ არის. არ არის, ფიქრები არ არის და წარმოსახვები არ არის. არც ემოციები აღარ არის. მაგრამ შენ ხარ. ალექსი გოგოლაძე ატარებს რითრითებს და აძლევს შესაძლებლობას ადამიანებს განიცადონ სრული სიმშვიდე, რომლიდანაც ყველაფერი იბადება. ცხოვრობს სრულად, აქ და ახლა. ეს მისთვის არა უბრალოდ იდეა ან კონცეფცია, არამედ მუდმივი მდგომარეობაა. ჯერა, რომ რეალობის აღქმა ყალიბდება მხოლოდ და მხოლოდ ჩვენს თავში, იქ, სადაც უნდა ვიპოვოთ ყველაფრის პასუხი. ნუ ჩქარო, ნუ შფოთავ. ემოცია სხეულში ხო უძნავ. სხეული ხომ შენ არ ხარ. აქ და ახლა გაჩნდა, აქ და ახლა იზრდება, აქ და ახლა ბერდება და აქ და ახლა გარდაიცვლება, აქ და ახლა გაიხსნება და იმ ატომები და ისევ სხვა რაღაცა შეიქმნება. ფერი იწყება და არაფერი მთავრდება. ყველაფერი არის მარადიული. აქ და ახლა ყოველთვის ერთი გემოა. აქ და ახლა თავისუფლობის გემოა. აქ ყოველთვის თავისუფალი ხარ.